მოგესალმებით, მეგობრებო. მე ვარ განათლების მართვის საინფორმაციო სისტემის ინფორმაციული საფრთხოების მენეჯერი გიორგი გვასალია და დღევანდელი ჩემი ვებინარი შეეხება კიბერჰიგიენას, სადაც ვილაპარაკებ მშობლებისთვის საინტერესო საკითხებზე. Ძალიან მოკლედ როგითხრათ, ვებინარის შინაარსი მდგომარეობს შემდეგში, რომ გაგაცნოთ ყველა ის აპლიკაცია, რაც შეიძლება გამოგადგეთ თქვენი ბავშვების მობილური მოწყობილობების კონტროლისთვის და ასევე დღევანდელი მდგომარეობა, თუ რამდენად მნიშვნელოვანია კიბერ უსაფრთხოება და თქვენი ბავშვების ონლაინში ყოფნისას მათი მოწყობილობების და ინტერნეტის კონტროლი. გარდა ამისა, გაჩვენებთ ასე ვთქვათ, უფასო გადაწყვეტილებებს კონტენტის ფილტრაციისთვის და გესაუბრებით იმ მინიმალურ მოთხოვნებზე კიბერ უსაფრთხოებაში, ინფორმაციულ უსაფრთხოებაში, რაც თქვენ, როგორც მშობლებმა, უნდა გაითვალისწინოთ და სასურველია, რომ გადასცეთ ეს ინფორმაცია თქვენს შვილებს. ეს სტატისტიკა ძალიან მოკლე კორონავირუსის პერიოდში, თუ რამდენად გაიზარდა ყოველკვირეული დომენების რეგისტრაცია, რამდენად გაიზარდა კიბერშეტევები, შეტევის სხვადასხვა ტიპები და რამდენ როგორ იყო ეს გადანაწილებული სხვადასხვა სექტორში. ერთ-ერთ ყველაზე აქტიურ შეტევად და აქტიურ მცდელობად ითვლებოდა და ითვლება ფიშინგი და ეს ფიშინგი ძირითადად ხორციელდება ელექტრონულ ფოსტაზე. აქვე მინდა გირჩიოთ, რომ თუ რაიმე სახის ინფორმაციას მიიღებთ, რომელიც არ არის მიზანშეწონილი და ხედავთ, რომ არ შეესაბამება გამომგზავნს და შინაარსი საეჭოა, გთხოვთ, რომ უბრალოდ წაშალოთ ეს მეილი. ამ დეტალებზე, ამ კიბერჰიგიენასთან დაკავშირებულ ფიშინგზე და სხვა მსგავს საკითხებზე შემდეგ სლაიდებში უფრო დეტალურად ვისაუბრებ. ეხლა კი მინდა გადავიდე აპლიკაციებზე და გადაწყვეტილებებზე, რომლებსაც გვთავაზობენ დიდი ორგანიზაციები. გამომდინარე იქიდან, რომ განათლების მართვის საინფორმაციო სისტემა ანერგავს Microsoft-ის Office 365-ს, რომელიც მოიცავს ელექტრონულ ფოსტას, Teams, კოლაბორაციის სხვადასხვა სისტემებს, ონლაინ გადაწყვეტილებებს. ამის გარდა მას აქვს ძალიან საინტერესო family security, ანუ თქვენი ოჯახის უსაფრთხოების პლატფორმა, ესე ვთქვათ, თუ როგორ შეიძლება, რომ ერთი ელექტრონული ფოსტით გააკონტროლოთ თქვენი ბავშვების მოწყობილობები. ძალიან მარტივია, მისამართ family.microsoft.com, ამ მისამართზე შედიხართ და ხედავთ შემდეგ screens, რაც სლაიდზე არის მოცემული. შეგიძლიათ ჯგუფი შექმნათ ოჯახის, დაამატოთ თქვენი ჯგუფის წევრები და აკონტროლოთ მათი ანგარიშები. უფრო კონკრეტულად, თუ რისი კონტროლი შეგიძლიათ, ეს არის ბავშვებს წვდომა შეუზღუდოთ გარკვეულ მისამართებზე, დააყოვნოთ ეკრანი რამდენი ხანი იყოს აქტიური და შემდეგ გაეთიშოს ეს ყველაფერი, არასათანადო შეკითხვის ისგან გაფილტროთ და ასე შემდეგ. Ну, ეს ინტერფეისი ჩემი user-ით ავტორიზაციის შემდეგ თუ როგორ გამოიყურება, ოჯახის წევრად ვარ ამ შემთხვევაში დამოტებული, ანუ პარალელურად შეგიძლიათ რომ დაამატოთ თქვენი ოჯახის წევრები და აკონტროლოთ ის. აქვე მინდა გითხრათ, რომ გარკვეული სერვისები Microsoft-ს ამ family Microsoft.com-ზე აქვს ფასიანი, გარკვეული სერვისები არის უფასოდ. Ну, ამ დეტალებს ავტორიზაციის შემდეგ გაეცნობით, ასევე ესეთი ფუნქციონალები არის ეკრანის დაყოვნების ლიმიტი და ასე შემდეგ. მსგავს სერვისები უფასოდ, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად ყველაფერი უფასოდ აქვს სხვა ორგანიზაციებსაც, მათ შორის არის Google და ეს იქნება შემდეგი აპლიკაცია, რომელზეც უფრო სკრინებით მე პირადად ვიყენებ და გაჩვენებთ, თუ როგორ შეიძლება მივიღოთ ძალიან კარგი სერვისი და ვაკონტროლოთ ბავშვების მოწყობილობები და ონლაინ ყოფნის პერიოდი. ეს არის Google Family Link for Parents. ასე პირველ სკრინში ჩანს, თუ როგორ უნდა მოვძებნოთ ეს Story-ზე, ეს იქნება App Store თუ Google Play. შემდეგ გადმოვწერთ, ვაინსტალირებთ, ავტორიზაციას გთხოვთ, აი პირველ სკრინზე ხედავთ, რომ დამატებული არის ორი ბავშვი, ორი შვილი.
და ამ მშობლებად არის მითითებული ორი ადამიანი, ხო? Amis შემდეგ კონკრეტულ ერთზე გადასვლისას თქვენ ხედავთ რომ შეგიძლიათ ნომრების კონტროლი, ელექტრონული ფოსტის კონტროლი, ანუ დაშვებული აპლიკაციების კონტროლი, შეგიძლიათ ნახოთ რამდენი ხანი გაატარა პირობითად Google-ის Chrome-ში ბრაუზინგის პერიოდში, დააკვირდეთ ელექტრონულ ფოსტებს და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი თქვენ შეგიძლიათ რომ დროსთან მიმართებაში გააკონტროლოთ. გარდა ამისა, ეკრანის ეგრეთ წოდებული შედალი, ანუ გარკვეული მანძილი დროის, რა დროიდან რა დრომდე, რომელი საათიდან რომელ საათამდე, კვირის რომელ დღეებში კონდეს ბავშვს ღია, ანუ შეეძლოს რომ თქვათ ტელეფონთან გაატაროს ეს დრო. შაბათ კვირა შეგიძლიათ რომ უბრალოდ გაუთიშოთ სასურველია და გაერთოს ის სხვა რამით და დაკავდეს, რადგან სულ ტელეფონთან და ეს მოწყობილობებთან, device-ებთან არ იყოს ესე მიჯაჭული და სხვა გასართობი საშუალებებითაც დაკავდეს. ასევე Apple-ის მოწყობილობებს აქვს უკვე ჩაშენებული პროგრამით დამატებით აპლიკაცია, არ არის საჭირო ამ შემთხვევაში, ბევრად უფრო დიდი ფუნქციონალის მქონე არის საბოლოო ჯამში. მე გავტესტე და ვნახე რომ ბევრად მოქნილი არის ეს სისტემა და ერთი ყველაზე დიდი ესეთი უპირატესობა ის აქვს რომ თუ თქვენ ოჯახის წევრები იყენებთ Apple-ის პროდუქტს, ეს iPhone-ი იქნება, iPad-ი იქნება, თუ რაიმე სხვა Apple-ის პროდუქტი, თუნდაც ნოუთბუქი, შეგიძლიათ რომ ერთი მოწყობილობიდან მართოთ აბსოლუტურად ყველა მოწყობილობა და აკონტროლოთ აბსოლუტურად ყველაფერი. ანუ კონკრეტულად საი თუ საიდან ხდება ეს ყველაფერი და როგორ შეგვიძლია რომ გამოვიყენოთ, აი ამ სკრინებში გაჩვენებთ. ეს არის sign up screen time for family, no add child საწყობით, ან ქმნით თუ არა აქვს მას ანგარიში, თუმცა თუ მოწყობილ თუ მობილური მოწყობილობა ან Apple-ის პროდუქტს ფლობს ბავშვი, ამ შემთხვევაში დიდი ალბათობით ეკნება იუზერიც და ამის შემდეგ Apple ID შეკავთ, ავტორიზაციას გადიხართ და გვხვდებათ ესეთი ინტერფეისი. ანუ ეს არის კონკრეტული ბავშვის ამ შემთხვევაში ოჯახის წევრის აპლიკაციების ჩამონათვალი და გვერდზე შეგიძლიათ ნახოთ, რომ დაალიმიტოთ, ასე ვთქვათ, გარკვეული ვებგვერდები, ანუ გაფილტროთ კონტენტი, თავისი blacklist-ი, ცუდი საიტების სია აქვს Apple-ს ამ შემთხვევაში, ან შეგიძლიათ რომ უბრალოდ დაუშვათ რაღაც კონკრეტული საიტი, ან უბრალოდ დაბლოკოთ კონკრეტული ვებგვერდი. აქ ამ screen-ში თქვენ ხედავთ, რომ რამდენიმე ასე ვთქვათ, ბავშვი არის, მათ შორის მშობლებიც არიან დამატებულები და კონკრეტული საჩევის შემთხვევაში მშობელს, ანუ ვინც ორგანიზერი ამ შემთხვევაში ორგანიზერი არის ამ უფლებების შეზღუდვის, გააკონტროლოს სხვა ოჯახის წევრები. კონტროლში, როგორც წინა სლაიდებში გაჩვენეთ, იგულისხმება დროის კონტროლი, რამდენი ხანი გაატაროს მან ტელეფონში, რა აპლიკაციებამდე კონდეს მას წუდომა, რა ლინკებზე შევიდეს პირობითად, რა დავუბლოკოთ და ასე შემდეგ. ნუ ცალსახად ამის კონტროლი თქვენი მობილური მოწყობილობიდან შეგიძლიათ როგორც მშობელს. კი ბატონო, ანუ ეს არის კონკრეტული ბავშვის შემთხვევაში სკრინი, თუ ამის აქტივაციის შემთხვევაში თუ როგორ იქნება ის წარმოადგენილი, ხო? Ну, ერთ-ერთი ბავშვის დღის და კვირის სტატისტიკას ნახულობთ, რა აპლიკაციებს იყენებდა, რა პერიოდულობით, რა დროს ატარებდა ის ამ აპლიკაციებში, ფოტო პირობითად სეტინგებში რა დრო გაატარა, App Store-ზე ეძებდა თუ არა და ასე შემდეგ, ხო? კამერას რამდენი ხანი იყენებდა, კალენდარი საერთოდ გამოიყენა თუ არა. ანუ რეალურად რო შევაჯამოთ, ეს შესაძლებლობა გვაძლევს სრულ კონტროლს ბავშვზე, ბავშვის მოწყობილობებზე და მის აქტივობებზე ონლაინ. ანუ თქვენ კარგად იცით, რომ ეს განსაკუთრებით ის პერიოდი, როცა ბავშვებს უწევთ ონლაინში სწავლა, ბავშვებს უწევთ მობილური მოწყობილობების გამოყენება, პლანშეტების, iPod-ების ან
Android-ის მოწყობილობების ძალიან მნიშვნელოვანია ეს დეტალები, რადგან ბავშვმოქმედები ორიენტირებულები არიან ხოლმე, რომ გარკვეული პერსონალური მონაცემები მოიპარონ, გარკვეული ინფორმაცია წაიღონ ან ბავშვები ჩაითრიონ ცუდ თამაშებში, რომლის მაგალითებიც ძალიან ბევრი სამწუხაროდ ბევრი არსებობს. Ну, ეს არის მთლიანობაში შეჯამება, რისი საშუალება გვაქვს Apple-ის შემთხვევაში, რომელზეც უფრო დეტალურად უკვე გესაუბრეთ. Да, ასე ვერ ერთი ძალიან საინტერესო აპლიკაცია მინდა გითხრათ, ეს არის YouTube Kids. ჩვენ ზევით აპლიკაციებში ვახსენეთ, რომ შეგვიძლია მობილური მოწყობილობის კონტროლი, თუმცა ამ გადაწყვეტილებით არ არის შესაძლებელი, რომ გავაკონტროლოთ პირობითად YouTube-ის კონტენტი. Ანუ თუ ბავშვს მივცემთ ჩვენ YouTube-ის აპლიკაციამდე წვდომას, ვერ ვაკონტროლებთ YouTube-ის კონტენტს თუ რას მოიძიებს ის ამ YouTube-ზე. შესაბამისად მე გთავაზობთ ძალიან კარგ მობილური აპლიკაციას YouTube Kids, რომელზეც გესაუბრებით და შეგიძლიათ რომ ასაკის მიხედვით და კონკრეტული კატეგორიების მიხედვით თქვენ მისცეთ საშუალება ბავშვს, რომ მიიღოს ის ინფორმაცია, რითაც ის არ დაზარალდება და იქნება ორიენტირებული განათლებაზე. ამ აპლიკაციის გადმოწერის შემდეგ, როგორც კი აპლიკაცია იხსნება, ფანჯარა გამოდის ესეთი შეტყობინება, სადაც ირჩევთ, რომ ან ხართ ბავშვი, ან ხართ მშობელი. პირობითად ავირჩიოთ ჩვენ ბავშვი. ბავშვის შემთხვევაში მშობლის დასტური არის საჭირო. თუ როგორ ხდება დასტური და განბლოკვა ამ აპლიკაციის შემდეგ სკრინებში გაჩვენებთ, უბრალოდ შინაარსი რო გაიგოთ, თქვენ გაქვთ აპლიკაცია YouTube Kids თქვენს მობილურში მშობელს და ასევე აქვს ბავშვს. ეს ორი აპლიკაცია ერთმანეთთან იუზერის საშუალებით არის დაკავშირებული და როგორც კი ბავშვი იწყებს მის გამოყენებას, თქვენთან მოდის შეტყობინება და ეუბნებით ელოუს, რომ დასტურს, რომ გამოიყენოს ეს. ან კიდევ გაქვთ თაიმერი, ანუ განსაზღვრა დროების, თუ რა პერიოდიდან რა პერიოდამდე მას შეეძლოს ამ YouTube Kids-ის გამოყენება. და აღარ მოვა თქვენთან ეს შეტყობინება, რომ თანახმა ხართ თუ არა, რომ გამოიყენოს. თქვენ როგორც კი ავტორიზაციას გატეხართ, ეხა პროცესს აგიხსნით, თუ როგორ უნდა შექმნათ ეს ანგარიში და როგორ დაამატოთ ოჯახის წევრი ბავშვილი, რამდენიმე და ასე ვთქვათ, დაულაგოთ კონტენტი, რაც მისთვის ხელმისაწვდომი იქნება ვიდეოების სახით. პირველ რიგში ადასტურებთ თქვენს დაბადების წელს, ანუ უნდა შეიყვანოთ თქვენი წელი, ამის შემდეგ გადადიხართ ესეთ გვერდზე, მშობლის ანგარიშით ავტორიზაციის გვერდზე, ჩემ შემთხვევაში ჩემი იმეილია, შესვლას როგორც კი დააწყებით, გამოდის ბავშვის დამატება, ანუ ბავშვის პროფილის შექმნა. შეკავთ ბავშვის სახელი, შეკავთ ბავშვის ასაკი, დაბადების თვე და როგორც კი ამას დაამატებთ, შემდეგ ირჩევთ ეს ბავშვი, რომელსაც ქმნით, ანუ შვილი, რომლისთვისაც ქმნით ამ ანგარიშს, რა ასაკის არის. გამომდინარე იქიდან, რომ ყველა ბავშვისთვის ამ აპლიკაციაში განსაზღვრული არის ვიდეოები, თუ როგორი სახის ვიდეოები უნდა დახვდეს, განსაზღვრავს ასაკი. თუ ეს სკოლამდელი, ანუ 4 წელზე ნაკლები არის, ამ შემთხვევაში აბსოლუტურად სხვა ვიდეოები, სხვა გასართობები, საშუალებები, სათამაშო პროცესები დახვდება, თუ ეს უმცროსი ასაკის არის ან უფროსი ასაკის არის, ამ შემთხვევაში აბსოლუტურად სხვა. ჩვენ შემთხვევაში ავირჩიოთ სკოლამდელი, არჩევის შემდეგ გაჩვენებს და მოკლე ანოტაცია არის, თუ რა შეუძლია ამით მიიღოს და როგორი სახის ინფორმაცია, ამას დასკროლავთ, უბრალოდ არჩევას აწვევით და შემდეგ გამოდის შეტყობინება, რომ ყოჩა გიორგი, ან ჩვენ შემთხვევაში ალექსანდრე დავამატე ბავშვი და შეუქმენი მას ის გარემო, რომელშიც მერე თვითონ შეძლებს აპლიკაციაში ავტორიზაცია გაიაროს და დახვდეს ვიდეოები. ეს არის უკვე ბავშვის მხარე, როცა ალექსანდრე შემთხვევაში აგერ ფოტო გამოვიდა, რაღაც თვითონ გთავაზობს, ან თქვენ თვითონაც შეგიძლიათ რომ ბავშვის ფოტო ატვირთოთ. გამოვიდა ესეთი ვიდეოების ჩამონათვალი სხვადასხვა კატეგორიების, ერთ-ერთი კატეგორია არის სწავლა და შესწავლაც, ან აბსოლუტურად ესე დაალაგებულად მუსიკაც შეგიძლიათ, ან გასართობი ბავშვებისთვის გასართობი კატეგორიაც ნახოთ და რეალურად ამით მიიღებთ იმ შედეგს, რომ თქვენი ბავშვი დაზღვეული იქნება, რომ არ მოხვდება მისთვის არასასურველ კონტენტზე, ვიდეოებზე და არ დაიწყებს მის გავრცელებას, თუმცა არ მიიღებს გარკვეულ ფსიქოლოგიურ ტრავმას.
Nu, გირჩევთ რომ ეს აპლიკაცია გამოიყენოთ, ძალიან კარგი არის, ძალიან კარგად არის დაალაგებული ვიდეოები და აქვე მინდა ისიც დავამატო, რომ აპლიკაციის საშუალებით თქვენ უბრალოდ განუსაზღვროთ მათ რამდენი წუთი გაატარონთ უნდათ ამ აპლიკაციაში, ეს არის დროის ლიმიტი და ავტომატურად როგორც კი ეს აპლიკაცია ამ დროს დაითვლის და დასრულდება ეს თუნდაც 30 წუთი გაითიშება, დაიბლოკება და მას აღარ ექნება საშუალება რომ სულ ტელეფონზე იყოს დამოკიდებული. Ესეც ერთ-ერთი რჩევა. Ახლა გადავიდეთ შემდეგ ძალიან ძალიან მნიშვნელოვან ხელსაწყოზე, უფასო ხელსაწყოზე, რომელიც სახლის პირობებში ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ და დავალაგოთ ჩვენი ინტერნეტის კონტენტი. Აი ნახეთ მაგალითად ავიღოთ ესეთი кейსი, როცა მაგალითი, როცა ჩვენ გვაქვს ჩვენი პერსონალური კომპიუტერი და ამ პერსონალურ კომპიუტერთან დიდ დროს ატარებს როგორც მშობელი, ასევე ბავშვი, არ ვიცი, ნებისმიერი ადამიანი, რომელიც შეიძლება რომ კომპიუტერთან მოხვდეს, ხო? ეს არ არის მობილური მოწყობილობა, რომელზეც ტელეფონი, ასე ვთქვათ, რომელზეც ზევით გესაუბრეთ, რომ შესაძლებელი იყო აპლიკაციით გაეკონტროლებინათ, ეს არის კომპიუტერი, სადაც ცოტა სხვანაირად უნდა მოვახდინოთ მისი დაცვა ცუდი ვებგვერდებისგან. OpenDNS იგულისხმობს შემდეგს, რომ არსებობს ესეთი ცუდი საიტების სია სხვადასხვა კატეგორიის, რომელიც აქვს OpenDNS ჩაშენებული და გარკვეული ამ ციფრების DNS ჩანაწერების საფუძველზე ფილტრავს. Თუ როგორ უნდა მოახდინოთ მის ინსტალაცია ჩვენს პერსონალურ კომპიუტერში, კერძოდ ოპერაციულ სისტემა Windows-ზე, ამას გაჩვენებ შემდეგ სლაიდებში. Მინდა რომ ჯერჯერობით ესე ამით შემოიფარგლოთ და გითხრათ, რომ უფასო გადაწყვეტილებებში ალბათ ყველაზე კარგი არის ჩემს პრაქტიკაში, რაც მინახავს. Windows-ის მოწყობილობაზე, კერძოდ გიواردებათ ფანჯარა, სადაც ჩანს შემდეგი network connection-ი და ამ network connection-ზე დაჭერით გამოდის შემდეგი ესეთი ფანჯარა network-ი და ამ network-ზე როგორც კი ამღილაკს network-ს დავაწყობით. გადავდივართ შემდეგ ესეთ ჩამონათვალზე ჩვენი Excel-ის მოწყობილობების და property-ზე გადასვლის შემთხვევაში virchevt internet protocol version 4-ს და ამაზე დაჭერის შემთხვევაში, ანუ property-ზე დაჭერის შემთხვევაში, ჩნდება ესეთი ფანჯარა. ამ ფანჯარაში არის DNS-ის ჩანაწერების საშუალება. Ну, ეს არის ის DNS-ები, რომელიც მე თქვენ გაჩვენეთ სლაიდის ამ ნაწილში და როგორც კი ამ DNS-ებს დაამატებთ, ავტომატურად OpenDNS-ი მოახდენს ამ DNS ჩანაწერების აღებას, რაც იმას ნიშნავს, რომ თქვენი ინტერნეტი ამ კომპიუტერიდან როგორც კი შეხვალთ ცუდ ვებგვერდებზე, ეს ვებგვერდი დაიბლოკება, ესე რომ ვთქვათ, რა. ამ სიის კატეგორიზაცია არის ესეთი, რომ ანუ სხვადასხვა ბოტნეტები, malware-ები დაიბლოკება ავტომატურად, phishing-ის ვებგვერდები და სხვა მავნე ვებსაიტები, ეს არის კატეგორიზებული, ესე რომ ვთქვათ, ანუ თვითონ OpenDNS-ზე შეგიძლიათ რომ შექმნათ account-ი და ამ account-შივე გააკონტროლოთ რამდენად რთული დაცვის მექანიზმი გქონდეთ, ანუ არის ვებგვერდები, რომელიც შეიძლება იბლოკებოდეს, შეიძლება არ იბლოკებოდეს, ანუ რეალურად თქვენ თვითონ განსაზღვროთ, რომელი ვებგვერდი უნდა დაიბლოკოს, ხო? ეს არის ინტერფეისი ერთ-ერთ შემთხვევაში, როცა ავტორიზებული OpenDNS იყენებს შემდეგნაირად, setting-ებში გადადიხართ, ირჩევთ თქვენ Excel-ის მისამართს, ამას ავტომატურად როგორც კი დაავტორიზდებით OpenDNS-ზე, იქ ძალიან მარტივად ნახავთ თუ როგორ უნდა დაიმატოთ თქვენი მონაცემები და შემდეგ უკვე add domain-ით, ანუ ეს არის დაბლოკვის შემთხვევა. როცა ყოველთვის პირობითად რაღაც domain.com ან რაღაცა ცუდი ვებგვერდის დაბლოკვა შეძლებთ, ან შეიძლება ის იყოს სოციალურ ქსელი თუნდაც, რომ ბავშვმა თქვენმა არ ვერ მოახდინოს შესვლა კომპიუტერიდან ამ სოციალურ ქსელში. ასევე სასურველია, რადგან
computer-tan mușaobis dros țebna ari ert-ert qualaze mnishnolovani faktori. Internet-ში მუშაობის დროს ცებნა არის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფაქტორი, გამოიყენოთ და ჩართული გქონდეთ, გააქტიურებული გქონდეთ უსაფრთხო ძიების მაჩვენებელი. Ანუ მარტივად Google.com დახრელი ხაზი preference, ანუ ხედავთ აქ screen-ზე. Ამაზე გადასვლისას დაგხვდებათ პირველი ეს უსაფრთხო ძებნის ჩართვა. Როგორც კი ამას გააქტიურებთ, ის ვინც თქვენს კომპიუტერს გამოიყენებს absoluturat იქნება გარკვეულწილად იქნება უბრალოდ დაცული. Ანუ რეალურად წარმოიდგინეთ, რომ ცუდი ინფორმაციისგან, ცუდი ფოტოებისგან, ცუდი კონტენტისგან გაიფილტრება ინტერნეტი. Ამ შემთხვევაში თქვენი აკაუნტი საშუალებით. Ეს არის Google-ის ერთ-ერთი ძალიან კარგი სერვისი. Ქართულ პროდუქტზეც მინდათ გესაუბროთ, რომელიც ასევე ძალიან ამ ონლაინში მუშაობის პერიოდში განსაკუთრებით შემეცნებით ნაწილში გამოგადგებათ. Ეს არის Happy on Life-ი, ანუ მედია ციგნიერების პროექტი არის, სადაც ბავშვებს შემეცნებით თამაშებს თავაზობენ და რაც მთავარია, არის ქართულად. საერთაშორისო დიდი აპლიკაცია არის არა მხოლოდ საქართველოში, სოფლიოს ბევრ ქვეყანაში გამოიყენება და ეხლახან წელს 2019 წელს დაემატა ქართული ენა და ამ ქართული ენის საშუალებით თქვენ უბრალოდ შეგიძლიათ რომ ბავშვი მიცეთ საშუალება რომ ითამაშოს გარკვეული შემეცნებითი ისტორია, პირობითად მათემატიკა ან სხვადასხვა მიმართულების საგნების მიხედვით თამაშები, კონდეს მას ანგარიში, კონდეს რეიტინგი და იამაყოს ამით. ანუ აქაც შეგიძლიათ რომ ესე შეგიძლიათ რეკომენდაციად მიიღოთ და თქვენს ბავშვებს გაუზიაროთ ეს აპლიკაცია. Და ზევით როგორც მობილური მოწყობილობის კონტროლში გითხარით, თუ გინდათ რომ ბავშვმა დიდი დრო ამ თამაშზე ან რაიმე სხვა აპლიკაციაში არ გაატაროს, უბრალოდ შეგიძლიათ ეს დაბლოკოთ. კი ბატონო, ასევე არის bullying-ის საწინააღმდეგო ონლაინ რესურსები, befriends, mesgo.g და stopbullying.g, სადაც შინაარსობრივი ნაწილი იქნება განთავსებული. დაყოფილი არის კატეგორიებად, სხვადასხვა მიმართულებით, bullying-ი როგორც კიბერbullying-ი, ცალკე bullying-იც, რადგან ეს bullying-ი დიდი მიმართულება არის. გაეცანით, გირჩევთ რომ გაეცნოთ, აქაც საინტერესო კონტენტი იქნება, საინტერესო ინფორმაციას მიიღებთ და გაუზიარეთ ბავშვებს, თუმცა ამ ტექნოლოგიური კონტროლისა მინდა გითხრათ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, რომ არ არის საკმარისი ტექნოლოგიურად გადაწყვეტა და ტექნოლოგიურად გარკვეული ცუდი ვებგვერდების ან რაიმეს დაბლოკვა, ხო? თქვენ უნდა მოახდინოთ ბავშვთან კომუნიკაცია. ყველაზე მნიშვნელოვანი არის ეს ნაწილი. თუ ბავშვამდე ჩვენ არ მივიტანთ ამ ინფორმაციას სწორად, არ აუხსნით თუ რატომ არ უნდა გააკეთოს ის, რატომ არის ცუდი და რა შედეგამდე მიგვიყვანს ეს ყველაფერი, მივიღებთ იმას, რომ ასე უბრალოდ დაემორჩილებიან აპლიკაციებს, გაეთიშებათ და არ ეცოდინებათ თუ რატო ხდება ეს და რატომ არის ცუდი. რეალურად ყველაზე მნიშვნელოვანი არის ცნობიერების ამაღლების ნაწილი. დაუსხდეთ და ბავშვებს ვესაუბროთ ბევრი ონლაინ სივრცეში არსებულ პრობლემებზე, ვესაუბროთ აპლიკაციებზე, რომლებსაც აქვთ ძალიან დადებითი მხარეები და ანვითარებს ბავშვის აზროვნებას და ვესაუბროთ ზოგადად კიბერჰიგიენაზე. ჩვენი ასეთ მარტივი სიტყვებით რომ შევადაროთ ყოველდღიურ ცხოვრებას, რას გააფუჭებს ის და ასე შემდეგ. ანუ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რჩევა და რეკომენდაცია გარდა იმ ტექნოლოგიური გადაწყვეტილებებისა, რომელიც მე გაჩვენეთ. მოდით აპლიკაციების ნაწილი და რეკომენდაციების ნაწილი მოვრჩეთ და გადავიდეთ თქვენს მხარეზე. ბაზაზე საუბრისას უნდა ვიცოთ და უნდა გავითვალისწინოთ როგორც მშობლებმა, ხო? თქვენს რა თქმა უნდა გააქვთ ონლაინ რესურსები, გადაწყვეტილებები. ესე ვთქვათ, ის საშუალებები, რომლითაც თქვენ ონლაინში აფიქსირებთ თქვენს მოსაზრებებს, ხო? ამის უსაფრთხოებისთვის, ამ
ჩვენი online resursebis usaptkhoebistvis mishnelovania vitsodet shemdegi ram ro viqenebdet pirobitats kompleksur paroleps ar gamoviqenot martivi paroli da shevknat mis kompleksuroba tumtsa aset drosats dziritadat problemebi da kitkhobi modis ro gvaviqdeba is paroli kho anu ktavazobt aset kombinatsiis shekmnis logikas anu parolis kartulebis logikas es ari Mims Gaussebis principi, roca, ma pirobitat ou, da noliani, zalian Gauss ertmanets. Roca i da ertiani Gauss ertmanets, roca zaluka da ei Gauss ertmanets, ho? Nu ce anșe gudă ceauanat slot, da bolus da omato ciprebi, da ramdenime simbolul tundat, ho? Romelic, asa, dar cu nebuli uartro, arda guavit gleba. No, amit mi vizre trevalura timosra, cu ekneba metat datsuli paroli, da metat rtuli paroli. Da, is ședegi ro ar da guavitzgdeba, vidre es sheizloba da qopeligo ragats ese pirobitat aghebuli ciprebi, kho? Phishing ze dasatsqishi gitkharit ro am periodchi gansakutrebit, rotsa didi drois gatareba guiceps online-shi, a zalyan aktivuri shetevis metodia tko da ekhla agixsnit ra bolo periodchi ra xteba am imartulebit, an gansakutrebit saganmanatsleblo ნაწილში არამხოლოდ საქართველოში გამდინარე იქიდან რომ აქტიურად ვიყენებთ ვიდეო კონფერენს კონფერენციის ან კოლაბორაციის სისტემებს როგორც არის Teams-ი როგორც არის Slack-ი და ასე მსგავსი Zoom-ი მაგ პირობითად ბოროტმა ქვედებმა შეიმუშავეს პრინციპები ფიშინგის რომ მაგალითად თქვენ ანგარიში გეწურებათ ან Zoom-ი ჩუქნით რაღაც პაკეტს, რომელიც შეგიძლიათ მიიღოთ, გადახვიდეთ, შეიყვანოთ თქვენი ბანკის მონაცემები და ასე შემდეგ, ხო? მსგავსი მეთოდებით ისინი ცდილობენ, რომ მოიპოვონ ჩვენი პერსონალური ინფორმაცია საბანკო ანგარიშები და ასე შემდეგ, ხო? ასე დროს დააკვირდით, რამდენად რეალურია ეს ინფორმაცია, გამომგზავნი რამდენად ავთენტურია და ამის შემდეგ მიიღეთ გადაწყვეტილება, გადახვიდეთ თუ არ გადახვიდეთ, გასცეთ თუ არ გასცეთ ესა თუ ის ინფორმაცია. Phishing-ის სხვა მეთოდებიც არსებობს. Ეხლა როცა ბანკებიც კი გადასულები არიან online მომსახურებებზე, შეიძლება ზარი შემოვიდეს, რომ სადაც გთხოვენ, რომ თქვენი პერსონალური მონაცემები გასცეთ. ასე არ ხდება პერსონალური მონაცემების გაცემა და გირჩევთ, რომ ეს ინფორმაცია დაიცვათ და არ გასცეთ ეს მონაცემები, რადგან შეიძლება ამას ცუდი შედეგები მოყვეს. Nu gada am avut randinatat ce s-a zlebeli a imdinat, autenturoba, an mailis, an tundacim telefonis saris, ho? Este zalian mișnolovani nacili am perioci. Rače e heba parolebis complexurobis, șemdeg autorizații metodis usaptoeba, se sari orfactoriani autorizații, bi romelic, tkwens, șuileps, tkwens, rogoc. Mșobleps, unde condet ca activurebul. Da, am orfactoriani autorizații, ideea zalian martivia, roca parolista, userista, da studiebi, și am de cu un ghicep, cu un autenturobist, da moțmeba, an, telefon zemosului SMS codit, an, mobilur aplicația și da generirebului ca cu ulici prebit. Es, iubita droga, vot, ce în șemtrova și opisamos, am uzat cu tis șemtrova și șeitleba, os mobiluris, aplicația, telefonist, nu mi-am guac, am zis, opis am asamuz da huzda imi userips da paroleps romelic bavshebs gadaetsat aqs imis sashvaleba ro gaaktivudes es da iqot upro usaptqot es ari nistis rekomendatsia rotsa organizatsia ari romelic standardebze mushaobs tekhnologiebis mimartulobit da gvirchven ro es multifaktoruli autorizatsiebi anu sheizleba mobilurs aplikatsia rogoz gitkharit an titis anabeshtit მის დადასტურება გააქტიუროთ, რადგან უფრო მეტად ხართ თქვენ დაზღვევლები დღეს ამის გამოყენების შემთხვევაში. Ასევე ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რეკომენდაცია იქნება მონაცემთა რეზერვირება. Მონაცემები უნდა დავარეზერვოთ იმის მიხედვით, რამდენად ღირებული და კრიტიკული არის ჩვენთვის. Თუ ჩვენ პირობითად არ მივიჩნევთ ამ ინფორმაციას კრიტიკულად უნდა დავარეზერვოთ, თუ არ მივიჩნევთ, თუ შეგვიძლია არ დავარეზერვოთ, რადგან შანსი იმის, რომ დაზიანდეს, თუნდაც გარე USB მოწყობილობა ან ჩვენი Winchester-ი, რომელზეც ეს ინფორმაცია გვაქვს განთავსებული, სასურველია cloud სისტემების გამოყენებით დავაზვიოთ ის.
Pirobitad es შეიძლება ჩვენ შემთხვევაში იყოს OneDrive-ი, სადაც ძალიან დიდი რესურსი storage-ის ანუ სივრცის თვალსაზრისით არის გამოყენებადი. Უფასო სერვისებიც არსებობს Google Drive-ი, Box-ი და ასე შემდეგ, ხო? ანუ აქაც არის რესურსი იმის, რომ თქვენ ეს მონაცემები დააზღვოთ. Გარდა ამის არის მონაცემების განახლება ძალიან მნიშვნელოვანი. Ბოლო პერიოდში აქტიურად, რადგან მოხდა ონლაინზე გადასვლა მსოფლიოს და გამოყენება ტექნოლოგიების უფრო გაიზარდა, ბოროტმოქმედები ამ ხარვეზებს ნახულობენ, ამ წარმოებლები ხარვეზებს აღმოაჩენენ და სისტემატურად უშვებენ განახლებებს ხოლმე. შესაბამისად, აქაც გირჩევთ, რომ თქვენი, თქვენი შვილების მოწყობილობები განაახლოთ ხშირად და იმისთვის, რომ იყოთ უფრო დაცულები, ხო? Ну, ესე რა თქმა უნდა, ესეც არ გვაზღვევს 100%-ით, ანუ ეს არ ამბობს იმას, რომ უეჭველი ჩვენი ინფორმაცია დაცულია და ასე შემდეგ, თუმცა შემცირებულია რისკები, რაც ჩვენთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ შემთხვევაში. Აქვე კიდევ ერთი რეკომენდაცია არის უფასო Wi-Fi-ების გამოყენების შემთხვევა. Სანამ რაიმე კონკრეტულ Wi-Fi-ს დაუერთდებით, გირჩევთ, რომ დაფიქრდეთ, სანამ მას დაუკავშირდებით, ხო? Tu ეს Wi-Fi არის უფასო ხშირში, ანუ არის შემთხვევები, როცა უფასო Wi-Fi-ის გამოყენებისას თქვენი გარკვეული პერსონალური მონაცემების გაჟონვა ხდება. ამიტომ რეკომენდაციის სახით გირჩევთ თქვენ და თქვენი შვილების მოწყობილობები უფასო Wi-Fi-ებზე, ესე არ დავაერთოთ, ან თუ დავაერთებთ, უბრალოდ დაფიქრდეთ ის Wi-Fi რამდენად სანდო არის. Გარდა ამისა, აპლიკაციები, რომლებსაც თქვენ გამოიყენებთ თქვენს მობილურ მოწყობილობებში, გააანალიზეთ და ამის შემდეგ მიიღეთ გადაწყვეტილება და დააინსტალიროთ თუ არა ის. ბოლო პერიოდში ძალიან გააქტიურდა კონტროლის მექანიზმები და გართულდა პროცესები ცუდი აპლიკაციების გამოქვეყნების, როგორც Apple-ის პროდუქტებზე, ასევე Google-ის პროდუქტებზე, თუმცა რისკი იმის, რომ პერსონალური მონაცემები წაიღოს თუნდაც დადასტურებულად გაფაბლიკებულმა აპლიკაციამ, რა თქმა უნდა, არსებობს. Ამიტომ გირჩევთ, რომ ეს აპლიკაციები კარგად გაიაზროთ, რომელ აპლიკაციას თქვენ იყენებთ, რამდენად ის კრიტიკულ ინფორმაციას ასე ვთქვათ, არ გასცემს თქვენი მობილური მოწყობილობიდან. Პრინციპში ეს იყო ეს ვიდეო განთავსდება LG-ზე, სადაც თქვენ შეგიძლიათ კიდევ ერთხელ სრულის შესაბამისად უყუროთ და იმ რჩევებს და რეკომენდაციას გადააოლოთ თვალი და ეტაპობრივად გამოიყენოთ ის მობილური აპლიკაციები, რომლებსაც მე რეკომენდაცია გავუწიე. ეხლა კი თუ კითხვები არის, გადავალ კითხვების რეჟიმში და ვუპასუხებ. როგორ გავანკონტროლო ბავშვის კომპიუტერთან ან ტაბლეტთან ყოფნის ხანგრძლივი სიხშირე, რაც ცნობა მოწყობილობებთან? კი ბატონო. ამაზე გიპასუხეთ, თუ თქვენი ბავშვი იყენებს Android-ის აპლიკაციას, Android-ის მოწყობილობას, ამ შემთხვევაში არის Family Link-ი, როგორც გითხარით Google-ის ზევით slide-ში და ამიტომ შეგიძლიათ რომ გააკონტროლოთ დროც აპლიკაციას და ასე შემდეგ. თუ ეს არის Apple-ის პროდუქტი, Apple-ს ჩაშენებული აქვს დაჭირდება თამატებით აპლიკაცია და ამაზეც გესაუბრეთ და უბრალოდ რო ვიდეო ცოტა უკან დააბრუნოთ, ნახავთ თუ როგორ უნდა გამოიყენოთ ის. Როგორ აგრძელოს smartphone-ებზე და tablet-ებზე აპლიკაციის გადმოწერა, რათა ბავშვის ცნობა არ კონდეს ყველაფერზე. კი ბატონო, ამაზეც გესაუბრეთ ზუსტად იგივე აპლიკაციით, Family Link-ით და Android iOS-ში ჩაშენებული უკვე არსებული საშუალებით თქვენ შეძლებთ, რომ დაუშვათ რაღაც კონკრეტული აპლიკაცია არ დაუშვათ. ასევე შეძლებთ გადმოწეროს, შეეძლოს თუ არა მან გადმოწეროს App Store-დან გარკვეული აპლიკაციები. კონდეს თუ არა მას ამის უფლება. ასევე კითხვა არის, მე მაინტერესებს თუ შეიძლება დავტოვო ბავშვი კომპიუტერთან მასწავლებელთან გაკვეთილებზე მარტო. რას გვეტყვით ამის შესახებ, ბატონო გიორგი, როგორია თქვენი რეკომენდაცია? Თუ ბავშვს ტოვებთ კომპიუტერთან, აუცილებლად კომპიუტერი მაქსიმალურად უნდა იყოს დაცული. ანუ იგულისხმება ამაში ანტივირუსული სისტემები, განახლებები და ასევე ის საშუალება, რომელიც მე შემოგთავაზეთ, OpenDNS-ი, ასე რომ ვთქვათ, რომლითაც მოახდენთ ბავშვის კომპიუტერთან ყოფნის პერიოდში
ცუდი ვებგვერდების დაბლოკვას, ანუ ონლაინ სივრცის გარკვეულწილად გაფილტვას. Tu am open DNS ca moi canet, n-a clepia șansa imi s-o tsudi web gurde de video, tu ești tumsa, a cat garantie bi imi s-o aricneb, ar mohteba, ar șehteba web gurde de romeri, aricneba mi s-o sasurveli, roșehte, nu radkonda, a cat se riske bi ar sebops. Și am de ghicit hua, pau șebi, ron cu tchoven telefonii scriduas, rasa ghidan, ghicept scriduas, da, rodidana, usabtho, patono, ghiorgiu. Este ghi, ბავშვის, ასე ვთქვათ, საერთაშორისო სტანდარტებით ასე არის დადგენილი და რეკომენდაციები არსებობს ესეთი, რომ აპლიკაციებშიც, როცა ჩვენ აპლიკაციას ვაინსტალირებთ, ან მათ სერვისებს ვაძლევთ, იწყება ასაკი დაახლოებით 5 წლიდან. 5 წლის ასაკში უკვე ბავშ შეუძლია გარკვეულწილად ეს გამოიყენოს და ანუ ასე ვთქვათ შემეცნებითაც შემეცნებითი საშუალებაც იყოს მისთვის და გარკვეულწილად დროის გატარების საშუალებაც იყოს მობილური მოწყობილობა. Თუმცა აქაც გირჩევთ იმას, რომ მობილური მოწყობილობის გამოყენება არ არის მნიშვნელოვანი, მნიშვნელოვანია ონლაინ სივრცის გამოყენება, თუ რამდენად სწორ აპლიკაციებს გამოიყენებს ის, რამდენად სწორ ვებგვერდებზე შევა და ექნება საშუალება რომ ნახოს შემეცნები. Თუ მობილური მოწყობილობას დატვირთვა ექნება შემეცნებითი, ამ შემთხვევაში რეკომენდირებულია მისი გამოყენება თუნდაც 5 წლის ასაკიდან, მაგრამ ასე კონკრეტული ასაკი განსაზღვრული კანონმდებლობით დარეგულირებული კონკრეტული არ არსებობს საქართველოს მაგალითზე. Კი ბატონო, თუ ამოიწურა კითხვები და მგონი კითხვები ამით ამოიწურა და თუ მეტი არ გვაქვს, მაშინ მადლობას მოგიხდით კიდევ ერთხელ და ELG-ზე შეგიძლიათ ნახოთ ვებინარების ნაწილში YouTube-ის გვერდზე ჩვენი webinaris sruli versia